გამარჯობა, თქვენ უყურებთ მთავარს 11 საათზე ახალ ამბებს ნინო გიგაური გააცნობთ. საქართველოს საფეხბურთო ნაკრები უკვე თბილისშია. ქართველმა გულშემატკივარმა ევროპის ჩემპიონატიდან დაბრუნებულ ფეხბურთელებს ემოციური დახვედრა და ერთგვარი მადლობის კორიდორი მოუწყეს. ქომაგები ბიჭებს ტაშით, ოვაციებით, სიმღერითა და შეძახილებით დახვდნენ. გერმანიიდან ნაკრების რეისი თბილისის საერთაშორისო აეროპორტში დაახლოებით 9 საათზე დაეშვა. აეროპორტთან კი ბიჭებს სხვა ხალხი და სხვა ემოცია ელოდათ. ფეხბურთელების ავტობუსმა გულშემატკივრის შეძახილების ფონზე უკვე დატოვა აეროპორტის ტერიტორია. ნინო გაზდელიანი შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში და ის მოგვიყვება ემოციური დახვედრის დეტალებს. დახვედრა იყო მართლაც ემოციური, მას შემდეგ რაც ცნობილი გახდა, რომ საქართველოს ნაკრების ფეხბურთელები ჩამოდიოდნენ დღეს საქართველოში, გულშემატკივრებმა და ქომაგებმა გვიან ღამით დაიწყეს მოსვლა საერთაშორისო აეროპორტში, ზოგი მოვიდა ღამის 2 საათზე, ზოგი 4 საათზე, ზოგიც გამთენისას და მათ შორის იყვნენ ბავშვებიც, რომლებსაც ძალიან უნდოდათ, რომ ენახათ საყვარელი ფეხბურთელები, თუმცა მათ ასე პირისპირ ნახვის შესაძლებლობა არ მიეცათ, არც ფოტოს გადაღების და არც ავტოგრაფის აღების შესაძლებლობა ჰქონდათ. ამჯერად მათ აქ საერთაშორისო აეროპორტში თავდაპირველად ეგონათ, რომ ჩვეულებრივ გამოსასვლელიდან გამოვიდოდნენ, თუმცა მოგვიანებით ასევე ჩვენც გავიგეთ, რომ VIP ზონიდან დატოვებდნენ საქართველოს ნაკრების ფეხბურთელები საერთაშორისო აეროპორტს. შესაბამისად ბევრმა გულშემატკივარმა სწორედ ამ ნაწილში გადაინაცვლა, იყო მართლაც საოცარი ემოციები, შეძახილები, მადლობა ერთადერთი ძირითადი სიტყვა, რაც დღეს ის მოდა მათი მისამართის, ეს იყო მადლობა. მადლობა იმ სიხარულისთვის, იმ გამარჯვებისთვის, იმ წარმატებისთვის, რაც საქართველოს ნაკრების ფეხბურთელებმა საქართველოს მოუტანეს. მადლობის მეტი რა გვეთქვის? ანუ ერთადერთ სიტყვა, რაც ამ ეტაპზე მახსენდება და ვიცი, რომ წინ ძალიან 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 მნიშვნელოვანი გამარჯვებები გველოდება. წარმატებები ჩვენს ნაკრებს და კიდევ ერთხელ მადლობა. რაც ბიჭებმა გვაჩუქეს ეგეთი დღეები, მე ძალიან დიდი ხანი არ მქონია და ჩემ გულითადი მადლობა ყველა ადამიანს, ვინც ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ქართველი ხალხის გაბედნიერებაში. ხმა აღარა მაქვს, სამი დღეა ხმა სამი. ყველაფერი კარგადაა, მაგარია ყველაფერი და გულშემატკივრო წელი სული და გული. ბიჭები, არ გვანახეს, მარა დავინახეთ და ძალიან მაგარია წარმატებები ყველას. თავისუფლებაზე ყველას ნახავთ. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ანუ ჩვენ რო ევროპაზე გავედით, ეს უკვე დიდი წარმატებაა და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ხდება დღეს. არასდროს არ ყოფილვარ ფეხბურთის გულშემატკივარი, მაგრამ ეხლა რაღაცა განსაკუთრებული ხდება საქართველოში და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ აქ ვარ. აი ამ დაძაბულ მომენტში და ამ გარდამტეხ მომენტში, რომელშიც საქართველო ეხლა იმყოფება, ეს დადებითი მუხტი ნამდვილად ძალიან გჭირდებოდა და მე მგონია, რომ აი ამ დადებით მუხტს შეიძლება უადგილოდ ჟღერდეს ვინმესთვის, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ 26 ოქტომბერს გავამყარებთ და ნამდვილად სადაც არის საქართველოს ადგილი, სწორედ იქ დავბრუნდებით. ქომაგებს მართალია დააწყდათ გული, რომ თვალიც ვერ მოკრეს ფეხბურთელებს, ვინაიდან ისინი პირდაპირ ავტობუსში ჩასვეს და ამ ავტობუსით დატოვეს ტერიტორია, თუმცა ისინი მაინც ძალიან დიდი სიყვარულით ამ ავტობუსსაც მოაცილებდნენ და ასე შეძახილებით გამოხატავდნენ და უხსნიდნენ კიდეც სიყვარულს ქართულ ფეხბურთელებს და მათ აქვთ იმედი, რომ დღეს კიდევ მიეცემათ შანსი მათთან შეხვედრის, ვინაიდან საღამოს 10:00 ნახევრიდან დაიწყება ეს ავტობუსი, რომელშიც ისხდებიან ფეხბურთელები ჭავჭავაძის გამზირიდან მელიქიშვილისა და რუსთაველის გამზირის გავლით უკვე თავისუფლების მოედანზე მივა და თავისუფლებაზე იქნება ასევე დიდი ზეიმი საღამოს 10 საათისთვის. მადლობა, ნინო გაზდელიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. დღეს საღამოს 10 საათზე თავისუფლების მოედანზე ერთგვარი ეროვნული ზეიმი იგეგმება. ქართველი ქომაგები ფეხბურთში მიღწეულ ისტორიულ შედეგს უკვე ნაკრების წევრებთან ერთად იზეიმებენ. ცნობილია, რომ ნაკრების ღია ავტობუსი საღამოს 10:00 ნახევარზე მესხის სახელობის სტადიონიდან მსვლელობას დაიწყებს და თავისუფლების მოედნამდე მივა. გზად კი მათ დახვდებიან გულშემატკივრები და სწორედ ამ ფორმით ფეხბურთელების მიმართ მადლიერებასა და მხარდაჭერას კიდევ ერთხელ გამოხატავენ. ქართველი გულშემატკივრების ნაწილმა კი გასული ღამე აეროპორტში გაათენა, ნაწილი კი ფეხბურთელების დასახვედრად გამთენიისას მივიდა. საქართველოს გაუმარჯოს! გაუმარჯოს!
ეს იყო ნამდვილად წარმოგვიდგენელი რა, დიდი წარმატებები და დიდი სიხარული ყველასთვის. ასე რომ ვისურვებდი რომ კიდე ყოფილიყოს მრავალი გამარჯვებები ჩვენი საქართველოს გულის გასახარად, ყველას გასახარად, ყველას. გიორგი მამარდაშვილის და ხვიჩა კვარაცხელიას მაისურვებით ხარ. დიდი მადლობა პირველ რიგში ბიჭებს ამ წარმატებისთვის, ამ ისტორიის დაწერისთვის, რაც დაიწყეს ერთა ლიგიდან და დაასრულეს ევროპის ჩემპიონატზე. ამ დიდი ემოციები იყო, ანუ ძალიან მაგრები არიან და უსურვებ წარმატებას. სავარაუდოდ სოფლიოზეც უნდა გავიდე და იქაც ერთი ისტორია დასაწერიყოთ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს ბიჭებს იმისთვის, რომ გვაცხოვრეს ზღაპარში, მართლა ზღაპარში, იმიტომ რომ ანუ ფეხბურთის მეტი არაფერი არ უცოდი თელმა ოჯახმა და ვინც არ უყურებდა ყველა მომავა დაიწყო და მთელი გულით მინდა რომ გადაუხადოთ მადლობა იმისთვის, რაც გააკეთეს საქართველოსთვის. ცელოდებით ახლა აფინგია მიქაუტაზეს და მამარდაშვილს. და მოგეწონათ მაგ თამაში. როგორ შეაფასეთ? თუ ყურებთ ჩემპიონებს ხოლმე? კი, უყურებდი და ძალიან მომაყობ რომ ასე კარგად თამაშობენ. ძალიან დიდი წარმატება მინდა ვუსურო და არასოდეს არ დაგებდეთ. მამარდაშვილი ყვარა და ბუდუ ზივზივაძე. და მამარდაშვილი მურცაკავებს როგორც წინული და რა ქვია, ჩვენი ჩემპიონი არის მამარდაშვილი და გამარჯობა ჩვენს ბიჭებს კიდევ ერთხელ. საქართველოს გაუმარჯოს. გაუმარჯოს. მადლიერების, ბედნიერების, სიამაყის შეგრძნების მეტი, აი არ ვიცი, ესეთი ბედნიერი დღეები და წუთები და საათები გვაჩქვეს ამ ბიჭებმა, რომ ძალიან მინდა რომ აი ეს შეგრძნება, რაც ამ ბიჭებმა გვაჩქვეს თავის და უღალავი შრომით და ევროპაზე როგორც გავიდნენ, აი ეს შეგრძნება გავიხანგრძლოთ ადამიანებმა და აღარ გავუშვათ ხელი ამ ერთობას, ამ სიყვარულს და არ ვიცი, სიამაყეს ერთმანეთს. ერთადერთი განცდა, ბევრი განცდა მაქვს, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ არის განუსაზღვრელი მადლიერების გრძნობა ჩვენი ბიჭებისადმი, იმიტომ რომ ის ერთიანობა და სიამაყე და რწმენარი და სიყვარული, რითიც მათ აგვავსეს, ძალიან დიდი ხანი არ განგვიცდია ყველას ერთად ერთდროულად და დიდი მადლობა მათ იმისთვის, რომ მარტო ევროპაზე გასვლის ამბიცია კი არ გაგვიჩინეს ჯგუფიდან გასვლისაც და როგორც მთელი ქვეყანა ტიროდა ესპანეთთან წაგების მატჩს, ეს ძალიან დიდი საჩუქარი მგონი და ძალიან დიდი პერსპექტივის მაჩვენებელია, იმიტომ რომ ყველანი დავრწმუნდით, რომ შემდეგ მოდის კიდევ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი თამაშები და ყველაფერი ჯერ კიდე წინ არის და ზღაპრის ბოლო კი არა დასაწყისია ახლა. ახლა კი დღის სხვა სიახლეები. დღეიდან გელათის სამონასტრო კომპლექსი დაიკეტა. სოფლიო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის მონახულების საშუალება გარკვეული პერიოდი მომლოცველებსა და ვიზიტორებს არ ექნებათ. ჩაკეტილია სამონასტრო კომპლექსამდე მისასვლელი გზაც. რამდენიმე კილომეტრის მოშორებით პოლიცია დგას და პერიმეტრს აკონტროლებს. ჩვენ ჟურნალისტ ირაკლი ვაჩიბერაძეს სურდა ენახა თუ რა ხდება კომპლექსის ტერიტორიაზე, თუმცა ეკლესიის გადაღების საშუალება მას არ მიეცა. ახლა სწორედ ირაკლი ვაჩიბერაძე შემოგვიერთება პირდაპირ ეთერში და გვეტყვის თუ რა ხდება ახლა ტერიტორიაზე. ნინო, გზა, რომელიც გელათის სამონასტრო კომპლექსამდე მიდის, გადაკეტილია. პერიმეტრს სამართა დამცველები აკონტროლებენ. საპატრულო პოლიციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ მათ მიიღეს ბრძანება იმის შესახებ, რომ რამდენიმე კილომეტრის მოშორებით გადაკეტონ გზა და მედიის წარმომადგენლებს არ მისცენ უფლება მივიდნენ ადგილზე. გელათის სამონასტრო კომპლექსი შარშანაც იყო რამდენიმე დღის განმავლობაში ჩაკეტილი, თუმცა მაშინ კარიბჭეს ედო ბოქნომი და იქამდე მისვლა ჩვენ მედიის წარმომადგენლებს შეგვეძლო. დღეს კი როგორც ჩანს ბრძანების არეალი გაფართოვდა და დაახლოებით 3 კილომეტრის რადიუსით უკვე გადაკეტეს სამართა დამცველებმა პერიმეტრი. მე ოპერატორს ვთხოვ კადრში გვაჩვენოს თუ რა ვითარება არის ამ დროისთვის ადგილზე. სამართა დამცველები მხოლოდ ადგილობრივებს აძლევენ პერიმეტრზე გადაადგილების საშუალებას, სხვებს კი უკან აბრუნებენ. აქ შევესწარით რამდენიმე ათეულ ტურისტს, რომლებსაც არ ჰქონდათ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ გელათის მონასტერი ჩაკეტილი იყო და სამართა დამცველებმა უკან გააბრუნეს. როგორც ჩანს მომდევნო 45 დღის განმავლობაში პერიმეტრი ჩაკეტილი იქნება როგორც მომლოცველებისთვის, ასევე ვიზიტორებისთვის და ასევე სამართა დამცველებისთვის. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები მეტ საჯაროებას მოითხოვენ და ამბობენ, რომ ისტორიული მონასტერი, რომელიც მთელი საქართველოს კუთვნილება არის, მხოლოდ ხელისუფლებას არ უნდა კონდეს დაკანონებული და მეტი ინფორმაცია უნდა მოგვაწოდონ თუ როგორ მიმდინარეობს გადახურვითი სამუშაოები.
პრეტენზიები და პრობლემები ნარჩუნდება საჯარობის მიმართულებით. დღემდე არ ვიცით რა პროექცია საუბარი, რომლის მიხედვითაც სამუშაოები უნდა დაიწყოს. ვიცით, რომ იკომოსმა გუმბათის გარეშე გადახურვა დაიწუნა. შესაბამისად, შემდეგი შეთავაზება ჩვენთვის უცნობია, თუ კი პროექტი გამართულია, რა თქმა უნდა, არსებობს მიზეზი იმისთვის, რომ ის საჯარო არ იყოს. რამდენადაც გვაქვს ძალიან ცუდი პრაქტიკა გელათში 4 წლის მანძილზე, აუცილებელია სკრუპულოზური მიდგომა სანჟირო გადაწყვეტებში. ვადებში პრობლემები სულ იყო და ახლაც ნარჩუნდება. ვიცით, რომ მარტისთვის იყო ეს სამუშაოები დაგეგმილი და დღემდე არ დაწყებული. მაშასე ეს გზა ტაძრამდე ვერ მიგვიყვანს, პერიმეტრს სამართა დამცველები აკონტროლებენ, ჯერჯერობით უცნობია როდემდე გაგრძელდება შეზღუდვები, თუმცა ცნობილია ის დაწესებული თარიღი. საპატრიარქოს წარმომადგენლები ამბობენ, რომ 45 დღის განმავლობაში, ანუ 15 აგვისტომდე გელათის მონასტერი დაკეტილი იქნება როგორც ვიზიტორებისთვის, ასევე მომლოცველებისთვის. მადლობა ირაკლი, ჩაკეტილი ტაძრის შესახებ ქუთაისიდან ირაკლი ვაჩიბერაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ამერიკის შეერთებული შტატები კი ისევ ცდილობს დიალოგის რეჟიმში დარჩეს საქართველოს ხელისუფლებასთან. კიდევ არაერთხელ აუხსნას მართლობის ის ნაკლოვანებები, რაც ოცნების ხელისუფლებას აქვს და ხელი შეუწყოს ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციას. საქართველოს საკითხზე ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის სპიკერის მოადგილემ ვედანტ პატელმა შეერთებულ შტატებში ქართველი ოფიციალური პირების ვიზიტების შესახებ დასმულ კითხვაზე პასუხად განაცხადა და აქვე განმარტა, რომ მნიშვნელოვანია საქართველოს მთავრობის შესაბამის ოფიციალურ პირებთან თანამშრომლობა გაგრძელდეს. თუმცა პატელს არ დაუკონკრეტებია, ვისთან ჰქონდა ბოლო პერიოდში ოფიციალური შეხვედრა საქართველოს მაღალჩინოსნებთან. We've spent a lot of time in this briefing room talking about ამბრიფინგის ოთახში საქართველოს მიღებულ ზოგიერთ კანონზე საუბარს დიდი დრო დავუთმეთ. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ საქართველოს მთავრობის შესაბამის ოფიციალურ პირებთან თანამშრომლობა გავაგრძელოთ. ეს არის ქვეყანა, რომელთანაც ჩვენ მთელი რიგი საკითხები გვაქვს, რომლებსაც გვინდა, რომ პრიორიტეტი მივანიჭოთ ორმხრივი ურთიერთობის კონტექსტში. რა თქმა უნდა, როდესაც საქმე ამ კონკრეტულ აგენტების კანონს ეხება, თქვენ მოისმინეთ როგორც ჩემგან, ისე მეთიუ მილერისგან იმ ბევრი პრობლემის შესახებ, რომლებიც გვაქვს და რომ ეს ეწინააღმდეგება საქართველოს ევროკავშირის მისტრაფებებს. ჩვენ ჯერ კიდევ გვჯერა, რომ საქართველოსთან თანამშრომლობა მნიშვნელოვანია და გვაქვს სხვა საკითხები, რომლებსაც მათთან აუცილებლად განვეხილავთ. და ამერიკამ სანქციები კიდევ სამი ქართველი ძალოვანისთვის ამოქმედა. შინაგან საქმეთა მინისტრი ვახტანგ გომელაური, კრიმინალური პოლიციის უფროსი თემურ კუპატაძე და საპატრულო პოლიციის უფროსი ვაჟა სირაძე ამერიკის ტერიტორიაზე ვეღარ შევლენ. მთავარმა არხმა მოიპოვა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ მათთვის, ვინც საკუთარი ხალხის წინააღმდეგ ძალადობრივ ქმედებებში არიან მხილებულნი, ჩვენმა მთავარმა სტრატეგიულმა პარტნიორმა სავიზო შეზღუდვები დააწესა, რაც მოწმობს, რომ შტატები მუქარიდან ქმედებებზე გადავიდნენ. შეერთებული შტატების სანქცირებულთა სიაში უკვე მოხვდა ანრიო ხანაშვილი, მამუკა მდინარაძე, დიტო სამხარაძე და განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის უფროსი ზვიად ხარაზიშვილი, იგივე ხარება. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი მომდევნო საინფორმაციო გამოშვებით უკვე 12 საათზე ქეთი კვაჯანტირაძესთან ერთად დაბრუნდება. მანამდე კი კიდევ ერთხელ გაგაცნობთ ქართული ოცნების იმ წევრების სახელებსა და გვარებს, რომლებმაც რუსულ კანონს დაუჭირეს მხარი, ამით კი უარი თქვეს ქვეყნის ევროპულ მომავალზე. იცნობდეთ რუსული კანონის ხელმომწერ დეპუტატებს. ნომერი 15. ავთანდილ ენუქიძე. ნომერი 16. ფოჩა ენუქიძე. ნომერი 17. გია ვორსკი. ნომერი 18. ირმა ზავრადაშვილი. ნომერი 19. ირაკლი ზარქუა. ნომერი 20. არჩილ თალაკვაძე. ნომერი 21. ედიშერ თოლორაია. ნომერი 22. ფრიდონ ინჯია. ნომერი 23. დრატი იონათამიშვილი. ნომერი 22. დავით კაჭარავა. ნომერი 25. ლადო კახაძე. ნომერი 26. გიორგი კახიანი. ნომერი 27. კახი კახიშვილი. ნომერი 28. პაატა კუჟინაძე.